მოგესალმებით, მეგობრებო. Დღეს მინდა ვისაუბროთ რეგრესულ ჰიპნოზზე. Რეგრესული ჰიპნოზი, რომელიც ემსახურება წინა ინკარნაციების, წინა ცხოვრებების გამოცდილების აღმოჩენას, მის გააზრებას, ხო? Რეგრესული ჰიპნოზი ეს არ არის უბრალოდ ცნობის მოყარეობის გამოგასეირნება რაღაცა წარმოსახვით წინა ცხოვრებებში. Диах, регрессули гипнозис курси арсебов ჩვენთან, შეგიძლიათ მისი შესწავლა და диах შეგიძლიათ ჩვენ სპეციალისტებთან, როგორც კლიენტმა გაიაროთ სესია რეგრესული ჰიპნოზისა. Პირველ რიგში გეტყვით, რომ ეს არ არის კლასიკური ჰიპნოზი, როდესაც ადამიანი სრულად გათიშულია და სხვისი მართვის ქვეშ არის, აბსოლუტურად ფხიზელი რჩებით, არის მხოლოდ ნახევრად ტრანსული მდგომარეობა და ნებისმიერ მომენტში შეგიძლია შეაჩერო თუ რაღაცა არასასიამოვნო მომენტი დადგა შენთვის, შეიძლება შეარჩერო ეს პროცესი. Და მეორე ყველას უნდა რეგრესული ჰიპნოზის შესწავლა, მაგრამ იმისათვის, რომ შეისწავლო რეგრესული ჰიპნოზი, უნდა ჯერ შეისწავლო ფსიქოლოგიის დაეუფლო ფსიქოლოგის პროფესიას. Თუ ფსიქოლოგის პროფესიას, არა კოუჩის პროფესიას მაინც. Ну, ხა ჩვენ ვიცით, ხო, ფსიქოლოგია ეს ხუთწლიანი სწავლება უნივერსიტეტში. Коучის პროფესია კი ბატონო, რამოდენიმე თვეში შეიძლება აითვისო. Ან სხვა მიმდებარე, ხო, პარაფსიქოლოგია, მიახლოებული სპეციალობები, როდესაც შენ სწავლობ სხვადასხვა ტექნიკებს, ჯერ პირველ რიგში საკუთარი თავის დასამუშავებლად, მერე სხვა ადამიანებთან მუშაობას სწავლობ და არის ხოლმე მოთხოვნა, მაგრამ არაფრით არ შეგვიძლია ჩვენ, რომ აი არ ვიცი, როგორ შეიძლება ასწავლო ადამიანს ქირურგია, მაშინ როდესაც მას ელემენტარული ფიზიოლოგია არ შეუსწავლია ადამიანის და არ იცის ადამიანის აგებულება, ხომ? Ან როგორ შეიძლება ადამიანს ასწავლო უმაღლესი მათემატიკა, თუ მან არ იცის მიმატება გამოკლება. ამიტომ თუ კი გაქვთ სურვილი რომ დაეუფლოთ ამ რეგრესულ ჰიპნოზს, მაშინ მობზანდით ჩვენთან კოუჩინგის შესასწავლ კურსზე, ტრანსფორმაციული კოუჩინგი 7 თვე გრძელდება, RPT შესანიშნავი ტექნიკა არის, სწავლობთ, ამუშავებთ საკუთარ თავს, ყველა ტრავმებს, თქვენი ცხოვრების ტრავმებს, თქვენ საგვარეულოში არსებულ ტრავმებს და უფრო მეტსაც გეტყვით, უყურეთ რაღაც ეს წინა ცხოვრება, ინკარნაცია და ამასთან დაკავშირებული ინტერესი დიდია მე მესმის, მაგრამ უყურეთ რეგრესული ჰიპნოზი საჭირო არის მაშინ, როდესაც თქვენ რაღაცა საკითხზე, თქვენი ცხოვრებისეულ პრობლემაზე მუშაობთ და ჩვეულებრივი ამ ცხოვრებისეული მეთოდებით ვერც თქვენს ცხოვრებაში მიზეზი ვერ იპოვეთ, ვერც საგვარეულოში მიზეზი ვერ იპოვეთ და აი მერე გადადიხართ უკვე, მოდი აბა იზღადარჩა რომ ინკარნაცია ვნახოთ, ხომ? ჯერ თქვენი მიმდინარე საკითხები დაამუშავეთ ჩვეულებრივი ფსიქოლოგიური მეთოდებით, კოუჩინგური მეთოდებით, ჯერ თქვენს საგვარეულოზე იმუშავეთ RPT-ის მეშვეობით, საგვარეულო ტრავმებზე, ნეგატიურ გამოცდილებაზე. RPT-ის კურსი შესანიშნავი კურსია, ეპიგენეტიკაზე ძალიან ბევრს გაიგებთ. ტრავმების, ტრავმატული გამოცდილების ზემოქმედება ჩვენზე, როგორ ვლინდება შემდეგ ეს ჩვენს ცხოვრებაში და მხოლოდ ამის შემდეგ არის მართებული რომ შეისწავლოთ რეგრესული ჰიპნოზი ან გაიაროთ რეგრესული ჰიპნოზი სესია. Ასე რომ, რა ვიცი, დაფიქრდით და თუ კი ეს თემები გაინტერესებთ, მოგმართეთ და მზადვარდ დაგეხმაროთ, მაგრამ ისე როგორც წესია, ისე როგორც მოითხოვს ეკოლოგიურობა და არა უბრალოდ, რა ვიცი, ვისაც რა მოუნდა, იმ ტექნიკას იტარებს. ასე ხომ არ არის, ვისაც რა მოუნდა, იმ წამალს სვამს, ასე ხომ არ არის. იგივე არის ფსიქოლოგიაშიც და კონკრეტულად რეგრესულ ჰიპნოზთან დაკავშირებითაც.